Tavarı prokuraturis antin narkotikuli kampanis farklapşi gorsi sakaladı burtu turneri dağıtı. Sportul darbaşı şecibrebam tavarı prokuroris pirulman muadgilemde sportis ministrima gafnes. Turnerşi o tkmutsin mosavlisakan da komplektebuli tormeti gündi miğabs monat ilobas. Darbaşı şekrebi muzardebze madibül şemat kibrebs antin narkotikuli kampanis detalepi tres David Saparlidzem gaçma. Განმეორებაში საქართველოს მოახერხა ის რომ რატო მოხარების ასაკი აღარ ახალგაზრდებდება. დღევანდელი აქცია გორში კალათბურთის ჩემპიონატის გახსნა უკავშირდება ახალ ინიციატივას ჩვენი და სპორტის სამინისტროსი ჯანსაღი ცხოვრების დაკვირვებას და მთავარ მესიჯს არა ნარკოტიკს ასთავარია და თქვენ ხედავთ რამდენი ბავშვია დღეს შეკრებილი ხოც მნიშვნელოვანი ერთის მხრივ ცხოვრების ჯანსაღი წესისთვის ბავშვების მავნებელთაგან განთავისუფლების და მეორეს მხრივ კარგი სასელექციო ასაკი არის ზოგადად ეს ჩვენს მოგცემ საშუალებას რომ ბავშვები შემდეგ ნიჭიერი ბავშვები პროფესიონალ სპორტში ჩავიდნენ. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი სახის ღონისძიებები, რადგან არის რაღაც კრიზები და თუ ხშირი იქნება ესეთი ჩატარება ესეთი ღონისძიებების, ბევრი ბავშვი დაკავდება უფრო სპორტით.